როგორც ხელოვნების ისტორიკოსისთვის და თეორეტიკოსისთვის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია დავაკავშიროთ წარსული მომავალთან. და ეს გამოფენა სწორედ არის აი ამ აწმყომ მდგომარეობაში, აი ამ ლიმინალურ ფაზაში ყოფნა, რომელიც აკავშირებს იმას, რაც იყო, იმ ამბებს, რაც წარსულში იყო, ხელოვნების ისტორიას, თავგადასავალს და იმას, რაც მომავალში უნდა იყოს. ეს ჩემ პროფესიასთან არის ძალიან უშუალოდ დაკავშირებული, მაგრამ ვმუშაობ სტუდენტებთან, ჩემი საყვარელი გადაცება და ჩემი მთელი, როგორ გითხრათ, აი ჩემი საქმიანობა არის დაკავშირებული მათთან. ისინი არიან მომავალი. და აი ეს კავშირები წარსულსა და მომავალში სწორედ მათზე იკვეთება. ანუ აქ ეს გამოფენა გაერთიანებს იმ ამბებს, რაც იყო, რომელიც აი ამ შუალედური, ამბივალენტური მდგომარეობით, რომელშიც ახლა ვარ, რომელიც არის ერთგვარი შეკიდული, გაურკვეველი მდგომარეობა, აი ამის გავლით, რომელშიც ჩვენ რაღაც რიტუალივით უნდა ჩავატაროთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, რომ ხატრობთან ერთად, რაც ერთგვარ კოლექტიურ ირაციონალურ ქმედება გავიაროთ. და აი ეს მდგომარეობა, რომელშიც ვართ, გადავლახოთ იმისთვის, რომ დაისახოს ის, რაც იქნება მომავალში. ეს გამოფენა აერთიანებს ძალიან ბევრ მხატვარს, ხელოვანს, ძალიან ბევრ სივრცეს, მოგონებას, წარსულს და მნიშვნელოვანია იმ ადამიანებსაც, რომლის ხმებიც არ გვესმის. იმიტომ რომ აი ამ შეკიდულ მდგომარეობაში, როდესაც ვიყავ ამ წელიწადნახევრის განმავლობაში, ძალიან ბევრს ვფიქრობდი რა არის ის შეგრძნებები, რომელშიც ვარ. და პირველი, რაც ყველაზე მეტად მაწუხებდა, იყო სხეულის მდგომარეობა, რომელიც იყო გადაქცეული იმიჯად. მთელი წელიწადნახევრის განმავლობაში აი ამ ონლაინ მდგომარეობაში ყოფნის დროს საოცრად მაკლდა ადამიანების სხეულები, ხმები. ამიტომ ეს გამოფენა ძირითადი კონცეფცია ეფუძნება სამ კომპონენტს. ეს არის სხეული, ხმა და გამქრალი. აი სამივე აერთიანებს იმას, რაზეც ძალიან ბევრი გვეფიქრია ყველა სამ პერიოდის განმავლობაში, მათ შორის ხელოვანებსაც. იმიტომ რომ სხეულებრივი მდგომარეობა იძულებს ხვდება, რომ სულ იმიჯად ყოფილიყავით. იმიჯად ქცეულიყავით მთელი ამ წელიწადნახევრის განმავლობაში. და ამავე დროს ეს ხმებიც, რომელიც ადამიანებს აქვს ამ გამოფენასაც ექნება თავის საკუთარი ხმები, აი ამ ადამიანებთან ურთიერთობის პერიოდში თვითონ ქრებოდა და ჩვენ იძულებული ვიყავით ეს ხმები წარმოგვედგინა. წარმოვედგინე ეს ხმა, როგორ წერს ის ადამიანი ამ წერილს და მე აი ამ სინთეტური ხმებით აღმედგინა ის მდგომარეობა, რომელშიც ვიყავით ოდესღაც. ამიტომ ამ გამოფენა არის რეფლექსია აი ამ მდგომარეობაზე და ძირითადად ეს არის ეხლა აი ამ წელიწადნახევრის განმავლობაში შექმნილი ნამუშევრები, რომელიც არის მათი დამოკიდებულება, მათი მდგომარეობის ასახვა, როგორც ამბობ, რეფლექსია იმ სიტუაციაზე, რომელშიც ისინი არსებობენ, აი ამ გამქრალ სხეულის, გაუჩინავებული სხეულის მდგომარეობაში. ამიტომ მნიშვნელოვანი იყო, რომ აი ეს იმიჯად ყოფნის მდგომარეობა გადაგვეტანა და გაგვესხეულებინა სივრცეში, ანუ ამ იმიჯების განსხეულება მომხდარიყო სივრცეში და ამავე დროს ამ სხეულების გადატანა მომხდარიყო, როგორ ხდება მათი ტრანსფორმაცია იმიჯად. საინტერესოა, რა სურათს გვაჩვენებს, სად ვართ ახლა, რა არის ის მდგომარეობა, რომელშიც ვართ და რა არის ის გამოსახულებები, რომელიც რეაგირებ, როგორ ახცენენ მხატვრები რეაგირებას ამაზე. და თანამედროვე ხელოვნება არის სწორედ აქ მყოფობა, აი ამ აქ ახლა რეალობაში ყოფნა. და ჩვენ ვართ სწორედ აქ და აი ეს პროცესიც იქნება ცოცხალი პროცესი, რომელსაც ჩვენ თვითონაც დავაკვირდებით და შემდეგ როგორც გითხარით, ესეც გადაიქცევა თავად არტეფაქტად და დაარქივდება და თვითონაც უკვე წარსულად იქცევა. ერთი თვის მერე ეს უკვე იქნება წარსული, მაგრამ ახლა ვართ აწმყოში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავიაროთ და აი ეს რიტუალი, ეს რაცნარი კოლექტიური რიტუალი ერთად ჩავატაროთ.